Erfahrung für du bist am Ende in der Hasgasmit auch nicht nur du. Chemie Akquisiti, Esari, Pirurikshi, Dadas Tureba, Didi Patevisse, Missa Twenda, Mira. Es ist ein Kollektiv, Rata Hasgas, du bist. Imitoro Dalian, Beuri Pikrops, Rois, wie hat sie Gamopan der Rebuli, Beberi Tauidrose, Degenerati, der Eklamplat, Degenerati, Bulimara, Esse Matio, Tarak. Ese Matio, Tarak, die Zore, Bamotskobili, Rogot Gonia, so wie ich Tachalgas das, da Rogot Zuelgas das, Romelmats, Arzki, Itzi, Saetot, Wiener war Saidan, Movedida, Wiener, wie Kavida, da wie Kavida. Echla, Patara, Prähistorie garesche ganz schnellia ro gaerkwet es igi saet rai kho ra mokhta is moulena romelis nut sasatsiloa ro moulenas vezakit mara moulena iqo namdulat ekhla 20 tslis cinandel ambaps kho tsarmogidgeniat ara ramdeni ari qavitali amkhvernat kho kho tsoro da erti biji tbiliseli plekhanoveli chveulebri biji romelis kargat stavlobda qvelapers astrebda. Ich bin also da drüben, sie mit der Ruhe, sie die Tasche sagreli, sadiko, Maschine, ein Kaffee, sadiko, ein Bari, sadiko. Gogo sie schechet, was astrebda, da, weil da per sastrebda, sie tut razzuna, normal, ulma, da, mir, ma, moastros. Chabara, Philologie, Fakultetze, Oritlischem, der Geichsna, Piruela, Zakatolo, Schikino, Sassenaro, Fakultetti, Akiko, Konkurs, Jarnachulinum, Samedizino, Sarda, es ist Vreboda. Ჩვენი პედაგოგები იყვნენ ის ლეგენდარული აკაკი ბაქრაძე, დავით რონდელი, რომელიც კლასიკოსია ქართული კინოსი, ოთარ სეფიაშვილი, ვინმე თუ გახსოვთ, ოთარ იოსელიანი და ამირან ჭიჭინაძე, რომელმაც დაწერა ოთარ იოსელიანის პირველი ფილმი. Შემოდგომის თვე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Მოკლედ, ესე იგი, ყველაფერი ამ დამსახურებისათვის მიმიღეს ძალიან ახალგაზრდა კაცი ტელევიზიაში. Ეს იყო საოცარი გამართლება, იმიტომ რომ ერთი ტელევიზია მოგეხსენება და ეხლა 20 წლის ასაკში რომ იქახარ და თანაც ხარ მოწმე ქართული ტელეფილმის ჩამოყალიბების. Ეხლა ქართული ტელეფილმა მოიპოვა მსოფლიოში ახალი ტალღის, აი როგორც იტალიაში და საფრანგეთში იყო ნოვა ევალნა ახალი ტალღა, აი ესეთი სახელი და გახსოვთ ჩვენ თქვენი პირველი ფილმები. ის რა ქვია სერენადა და ეს ქვევრი და სერენადაზე მე მუშაობდი, ეს ჩემთვისაც პირველი ფილმი იყო, როგორც რეჟისორის ასისტენტის და ქართლოს ხოტიოარის, რომელიც არ არის დღეს. ეს ფილმი შევიდა მსოფლიოს ტელეფილმების ისტორიაში, რომ იცოდეთ, რომელიც ყველაზე სახელოვანი ფილმი, რომელმაც ავსტრალიაში მიიღო ვერცხლის პრიზი მსოფლიო კინოკონკურსზე. Ეს იყო წარმოუდგენელი ამბავი, რომ ესე იგი თელმა საბჭოთა კავშირმა ვერ მონახა ფილმი ამის სადარი და ეს რომელიც შესულია ეხლა კლასიკაში, ეს სერენადა იყო ჩვენი პირველი ფილმი, სადაც პატარა თუ კარგად ახსოვს ადრე ძალიან ხშირად უჩვენებდნენ ხოლმე, აი როგორც ეს სლოჰკინ პარამ, მერე მიდიოდა ხოლმე ეს ქართული ახალ წლებში და იქაც თუ გახსოვთ, მე ვასრულებ პატარა ეპიზოდს მეტროში, როდესაც აი ზოზო ბაქრაძეს ეშლება რამაზ გიორგობიანი, მე ძალიან ვგავდი და ვერაინ ვერ ვიპოვე და გამაგდებდა სამსახური და რეჟისორი, თუ მე თონ არ ვითამაშებდი და ვითამაშე და ჩემ და გასაკვირად ჩაჯდა ეს ფილმი და ასე რომ ეკრანსაც შემორჩი. ამას დატოვხვები. ერთვენიე დღეს ერთ-ერთი ძალიან ცნობილი ფილმის, ძალიან ცნობილმა კინორეჟისორმა, რომლის სახელს და გვარს არ ვიტყვი, იმიტომ რომ ის არ არის ეხლა ამ ქვეყნად, ჩამოიტანა ავსტრალიიდან, მაშინ იშვიათი ამბები იყო, იღებდნენ თუ არ ვცდები, მზიური იყო თუ
Oderas Rulli Split, Axel, das ist Tavis Drose, Kargi Filmi, oder Tavis Sitwatqua, Chamuitano, Erotikuli Filmebi. Nu, Erotikuli Filmebi, Romelitz, nu, Swarze, ich hoffe, Sitwit, ein Pornografia, San Romli Sachel, so de Barowitz, so det. Dresa Zarari ganz aus Rulli, Metzner, es rockit hat. Psychologe ist so, dass es eine Pornografie ist, Erotika. Ich habe es nicht gesehen, aber ich habe es nicht gesehen. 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 Ich habe es Ich mache mich aber auch für die Gachsucht. Magdana Sulja, Essa, Chen Megobari, Chen Helavici, Meretchen, Essa, Wissaulet, Petterburg, Schetta, Daum, Taulitzki, und Sarah Schissaruga. Ah, es ist jetzt mal eine Sukura, nur Gada Reule, Bewind, Gada Rebaiz oder Ratman oder Gada Iro. Mara Gada Iro, Araimit oder Gaechida, ich lankre, Zalern ist ein Obliko, Mora Lubika, ich sag schon, ich bin. Kaboritzoli Rame, Roechleis, wie hat das Tauschen, was du da? Es ist ein Gagwem Raule Binada, ein Gagwem Kira. Ubralo, Tauisch, das Winzit, oder Gada Iro, Gada Iro, aber im Isar Gada Reba, Scheuzele Belle, ich hoechle, Ossitzlis, Bichistris, Rame, geht, Simatle Tuga interessiert. Moglet, Arawis Ara interessiert, da ist so, Tschönig, Mivirat, es Prisida, ich so flüm, Guagiana da. Ist der Bakazi, um immer zu sagen, Sassenar und Amtaur, Amerikaner, Zauwider, Sarajevo und Amtaur, Anna Wieser, Anna Interessebs, Rogot, Tuda, Tualira, Journalier, Tisitwit, KGB, Teli, Daki, Tobin, Teli, Ambevim, Oklet, no, Zer, Mosagonari, Amasan, Razzi, Ambevi, Datrialdere, Kamukusches, Tisitwit, Am Televisiden, Est Snobili, Halki, Das ist Batada Bicepis, Rangon, Etiosa, Tikazi, Wiedhaut. Es ist Historie, Ratomuka, Viro, Dramaturgie, Chiro, Shegi, Bonut. Er schöne Interess, Assam, schöne Interess, Dadga, Ozda, Merte, Saukune. Ich glaube, Wins, Gamma, Interregulierer, Echo. Immer Gawas, Novire, Trokas, Weiss, Rachdeba. Sie Osdam ist der Saukunen Dadga. Aramarto Achali Saukunen Dadga. Aramid Achali Achal Achal Atastleuli Dadga. Atastleuli Achi Etret. Hotarmogen jetzt. Es schöne Mogulet, es schöne Tavi Supreparazi, es KGBM Roy Guatria, da Kola Perita, Kola Perita. Nun, wie pikret es Perestroik ist Ragazza nicht mehr wie ich, Gachsot, Galbatscho, Ragazza wieder. Nun, Moglet, wo ich den Chepta nachhaltig habe, den Mitchres. Warum? Ei, Osdam, jetzt ist auch Unia, Sakatölo, Chönse Magreb, Arabinare, Macho, bis es ei, Institute, Biuna, Gauchsna, der Quenwort, Ratsavorta. Die Chönse, Segwegona, der Imatas, Segwegona. Modi, ei, Chamowakalibut, Rogut, Symbolo, ei, Macha, die Epochis, ei, Sexshop, Irobel, so, Journalchi, Winachia, so, Sadwinachia, Sadwinachia. Ich habe die Allianz noch in der Historie. Salta Schuriso, Donis, Kino Registorma, Chema Megobarma, Chamo Jukona. Als Investor. Oder ich habe Martla Daigera, oder Quenz, da Imatanz. Warum Martla Halle Epoca Itzeba, Martla, Kapitalismi, Midi, Maudi, Orgutano, Rogotschöni, Achalgas, Dobashi, oder? Es ist die Pulliani Halki, Chamo wieder, Schön, es ist Wartzmann, es ist Sakatölos, Europoli, Kuebana, Tetamitsi, Surgziara, Risa, es ist Zwillier, Rechla, Usexio, Kuebana, Sivitsoro, Tuam, Achalgas, der Halka, Tanamedro, Mau. Es sieht mit, ich gehe es,
ეგრეთ წოდებული დერეთ ჩვენ სექსშოპი არ დაგვიქმებია რა ეს იყო ინტიმ სალონი სექსშოპი დაარხა ხალხმა მას ამ ერმა როგორც მე გამოვიდგა და თუმცა მოთხოვნილება ქონია აბა რა საქმეა იმას რაც არ იყო ხო ნუ გადასარევად აფორმებული მინდა გითხრა ძალიან მაღალ ხალხო დონეზე ეხლა ეს არც მე მეშლებოდა და არც ხებს ეშლებოდა ეს ვიტრინა ყველაფერი მართლა ხელოვნების ნიმუში იყო და შიგნითაც რა თქმა უნდა ყოველგვარი კანონების დაცვით ის არა რომ უცე შემოსულიყო ვიღაცას ენდა და ცემოდა და მე ნიშატური სპირტები და რაღაცები რაცნობ ეს ყოფილიყო ესეც გავითვალისწინეთ ესე იგი ყველაფერი გავითვალისწინეთ რა მეცნიერებს დაველაპარაკე მსოფლიო დონის მეცნიერებს ერთი შოთა ნადირაშვილი იყო ალბათ ბევრს გახსოვთ ესე იგი დიმიტრი უზნაძის ყველაზე საყვარელი და სანუყვარი მოწაფე და ეხა დიმიტრი უზნაძის სახელობის კონფერენციებს აგერ ზიგმუნდ ფროიდის სახელობის უნივერსიტეტი ატარებს როიცოდეთ ვენაში რა და შარშანწი ვიყავი მე მიწვეული რა როგორც ინტელექტუალური კინოს ერთ-ერთი რაღაცა შემოქმედი რაღაცის ამკეთებელი ხო და ისიც კი გვეუბნებოდა რა შოთა ნადირაშვილი რა აკადემიკოსი რომ თქვენ ვერ წარმოიდგენთ რამხელა რაღაცას აკეთებთ და რა პროგრესი შემოგაქვთ ქვეყანაშიო რა და ნუ დაწმუნებული ყველაფერში რა თქმა უნდა კიდევ ამბობ ახლა აგერ ინვესტორები აგერ მეცნიერები აგერ პლეხანოვი ახლა დარბაზი პლეხანოვი რომელიც უკვე ისაი რა ქვია ახლა დავით აღმაშენებელი ხო ხო და ნუ რადგან დავით აღმაშენებელია კი ბატონო და მე ის საღებავები რომ შეასხეს და მე რომ ეკითხებოდი რომ კი მაგრამ ეს ხო თქვენი სანუგვარი დავით აღმაშენებელი არის მეთქი და ამას რანაირად შეასხით მეთქია ეს საღებავი და სამი დღე რომ კაციშვილი ვერ გებულობდა რა ამბავი იყო რა სანამ პოლიციამ გამოიკვლია და სანამ კგბ და სანამ მთელი ანტი ის იყო რა ეს რა ქვია იმას ტერორისტული ცენტრი არ ხუმრობ რა ანტიტერორისტული ცენტრი მოვიდა რომ ხო არა რაღაცა კავშირი რაღაცასთან და რაღაცასთან ეს უსათმოდე ხალხი ხო და ერთი სიტყვით აი ეს იყო რაც იყო რა რაც იყო გაძლო უფრო მეტხანს ვიდრე ეხლა გაძლებდა მე ეხლა უბრალოდ შედარებებს ვაკეთებ და მინდა გითხრათ რომ პირველი საპილოტე ეხლა ბიზნესერებთან გადავდიოთ ჩემი კოლეგები ეს საპილოტე პერიოდი რა თქმა უნდა ჩვენც ჰქონდა იმიტომ რომ ბიზნესია და ეხლა ბიზნესზე ყველაზე ნაკლებად ფიქრობდი ჩვენ რა ჩვენში როტაჩი ხელოვანი ხალხი ვიყავი და სხვა რაღა რაც მოუყევი აქამდე აი ის მინდოდა რომ რაღაცნაირი შურიზიება და მე ანეკდოტები წავიდა თურმე მთელი ამბები რომ აიო თენგიზ მალანიაო იქიდა რომ გააგდესო 20 წლის რო იყო იქო დადგაო ტელევიზიის წინო და ლენინი ვითო დაიჭირა ხელშიო ესე იგი ისო ჩაგუჭული ეს ქუდიო და თქვაო რომ აი დედას გიტირებთ ეხლა რამდენიმე წელიწადში თუ რამდენიმე 10 წელიწადში ო პლეხანოვზე არ გავხსნა სექსშოპიო რა ეს უკვე ფოლკლორი იყო რა თქმა უნდა ხალხმა თვითონ მოიგონა ეს ყველაფერი არავითარ ეგეთი გამოსვლა მაშინ არ ყოფილა და მინდა გითხრათ რომ რამდენიმე ისე კვირაში ეს მაღაზია დაიცალა ის პილოტი ის მფრინავი ის საპილოტე რა საპილოტე რო არ მოველოდით რა ისეთი მოთხოვნა იყო
და მე დავჭირდა ახალი იქ ნუ ხალხი ბერლინში ჩვენ ბერლინი და პირდაპირ ღებულობდით რა არა იქ რაღაცა სხვადასხვა ქვეყნიდან რაღაცა იმის არამედ დედანს ღებულობდით იმიტომ რომ ინვესტორი იყო გერმანელი რა და ჩვენ უთავს ახლა საქართველოს არ ეკავდება იქ ჰონკონგი და რაღაცები და თუ იქნება გერმანელი უნდა იყოს როგორც მერსედესი რა ახლა ჩვენ არ გვეკადრება ხო ახლა ჩინური მერსედესი და თუ იქნება უნდა იყოს გერმანული მერსედესი ეს სიტყვი დაიცალა ეს მაღაზია და ყველა ერთმანეთს უყურებდით ეს რა მოხდა უკაცო ჩვენ ვიფიქრეთ გამოფენისთვის თუ გამოდგება რამდენი თვეა და დაიცალა ნუ იქ იყო ანეკდოტები რომელზეც ახლა შეიძლება რომანები დაიწეროს მობილურები ახალი შემოსული იყო თუ ძველი აღარ მახსოვს მოკლედ მობილურით შემოდიოდა ყველაზე უფრო ვინც ვაჟკაცი იყო იქ მეზობლებიდან წამოღებული სიით იქ სიები რაღაცები მოკლედ გაშემოწერილობები რაღაცები ერთი ქალბატონი შემოვიდა რუსი ნუ ეხლა მე ბავშვობიდან ის მქონდა რა რაღაც რუს ქალებზე ნუ მე რუსეთში ვისწავლე იქ ვიღებდი ხოლმე ფილმებს და რაღაცები და ეხლა არ გამომეპარა რა იქ ვიყავი შემთხვევით თორემ მე იქეა ვიყავი ხოლმე იქ ჩემი ვაჟი იყო დირექტორი და მე სამწარო და ეხლა იქ ყოფილიყავი და იქ ის არ აქვია დახმზე ეს იგი მჯდარიყავი ფეხით ეგრანადებოდი და მოხდა ისე რომ იქ მოხდი და ეს რუსი ქალბატონია მართლა ძალიან ლამაზი ქალბატონია და მე კითხები რომ რა ხდება მეთქი კაცო ეხლა თქვენ საიდან ახლა აი მოსკოვიდან რომ დამ ნაკაჟდ შაგუი თქვენ ყოველ ნაბიჯზე და ყოველ აბა თქვენ ახლა რა მოგიყვანოთ მეთქი ეხლა და ერთმანეთს ადარებს თუ რამე თურმე ჩამოსულა რომელიღაცა დიდი კორპუსია აღარ მახსოვს ახლა ვაზის უბანია თუ დანია თუ რაღაცა ვინც კი ესე იგი წერა კითხვა იცოდა დაუწერა ახლა ამას ეს ყველაფერი წერილები და ეს ამხელა ჩანთით სავსე მოკლედ მოვიდა და მე არ ვიცი გონ ნახევარი მაღაზია წაიღო იმ ქალმა რა რომ მე დაელიგებინა ხალხისთვის რა ერთი სიტყვით რა თქმა უნდა მე გამოიღვიძეს იმათმა ვინც მე თქვი რომ აი როგორ დავით აღმაშენებლის პროსპექტზე და ნუ ხან ჩალეწვა ხან საღებავების დასხმა და ასე შემდეგ ასე შემდეგ ბოლოს როგორც იქნა ამოისუნთქეს ბატონყმობა გადააგდეს განთავისუფლდნენ და განაგრძეს უსექშოფო თბილისში ცხოვრება და ეხლა მთავარი მინდა კიდე გითხრა რა ეხლა ჩემი მამოძრავებელი რა იყო მართლა იმ ეპიზოდიდან დაწყებული რა და ჩემი ესხა აქ რომ მაგითი ფული არ გეკეთებოდა კიდე ამბო ნუ ძალიან გამოშტერებული უნდა იყო რომ ეს ადამიანმა მაშინ გეფიქრა ეხლა არ ვიცი ეხლა უკვე თქვენია ეხლა ესაბეთა თქვენია მაგრამ ჩვენი დევიზი მაინც იყო რა და ეხლაც ეხლა წამასახშიც რა სიგე არჩევანის თავისუფლება. სიგე არჩევანის თავისუფლება თუ არ არის, ხო? ესე იგი ის ცხოვრება და სრულყოფილი ვერ იქნება. და საერთაშორისო არ დარჩენილა არც ერთი პრესის ორგანო, რომელსაც არ დაეწერა ჩვენზე სტატია და საერთაშორისო ყველა იყო დადებითი რა. და რაც თავარია, ხო? აი ხალი გოგონები რა, ქალიშვილი ჟურნალისტები, ხო? როგორც 100% ყველა რა თქმა უნდა ჩვენ ხალხს იყო და ხურში მიჩურჩულებდნენ ხო ბადმინტონის ხო არ დახურავთ რა ხო არ დახურავთ განსაკუთრებით ესე იგი გოგონები ჟურნალისტები ესეც მინდა რომ აქედანაც დასკვნები გააკეთოთ იმიტომ რომ მე ყოველთ რაღაცა არ ლაპარაკობ რა მე შეიძლება არავა რომ რაღაცა დაარეხო და ჯერ არის ფიქრო რას ამბობ და მე ასე რომ ყველაფერში არის თავისი როგორც იტყვიან მარცვალი, რაციონალური და აი ესე ერთი სიტყვით აი ესე დამთავრდა ეს ზღაპარი ვითა ღამისა. როგორ აქ რუსთაველს ჩვენ სანუკვარს ხო და
Echla, motchovni lebari udidesi, chotsota seriozuli notebi tsoshevitano ara, men khona mitsveva mashin makhsus, ai shezguduli pasfis geblobis, echo kho zalyan modashi, echo modashi rato vamqop, echa rogor sheileba eg modashi, an iqos an ar iqos, kho, echa rogor tskhovelebis admi guaq chven, gansakutsebuli, iseti gansakutsebuli. Und so viele wissen mehr, sie waren uns bullis, Rogor Sheileba, sie waren uns bullis, Nu, am Thema seit der Kunde der Melektie sagte Argawagzele da Arzgirs, weil er für die Gachsmilie Zago wieder, weil er für die Maschine oder wer der Person Mozart mit ihm war. Wenn man da geht, hat er im Krieg, weil er ein Resümee, weil er ein Sportmatschier war, ein Schätzdomar, das ist der Ausschüttung. Schätzdomar, Faktur, Araber, Schäfer, der Ausschüttung. Aghmochda ro ragatsa tikups qovltvis sheudzlia ukarnakhos progressul natsils progressul khares tavisi chemi azri chamorchenili ragatsebi da svisi avrits kidev ambots isi archevanis tavisupleba ari mtavari monapovari da mtavari adamianis simditre me ese pikrop ama sakhi sadats ne Ich bin also wach, oder wie ich das sage.